ხდება. რაც საჭიროა, ის ხდება. და მე არ უნდა ვიცოდე? რა? მერიანზე რა აგორე? ვიზე? რაღაც შავი პიარია მერიანზე აგორებული და... და მე რამე მერიანება? ეგრეც ვიცოდე. მე მაბრალებს? არა. დაშვების დონეზე ბევრი ვერსია განვიხილეთ და მერე თვითონ თქვა ფატმანი ხომ არ მიჩალიჩებსო. აქ ამუშტერებული კაცია რა. Ну, იტყვი რა. ძალიან ბევრი საქმე მაქვს. სავსე აქვეყანა იდიოტებით. ისე ვერ გავიგებთ ვინერჩის. პეტყვი ქუჩის გაარკვევს. ხო, რა შემჭამა. მაგას უშიშროება ისგონია. დაშირატო ვერ გარკვე. მე 10 კაცი ჩემი ჰაკერების სპეცრაზმის სამთვიან ტრენინგზე გავუშვიდე. ყველა ერთად? Ну, ეხა ბარემ. ოჩა. ოჩა. ბიჭო. მაგრად გაასწორა ძმა ვაზამასევა, იმენა დავისვენე რა, ჯიგარი ხარ. მაგარია, ესე ჩემ აიმენა პროფესიონალიო. ხო რა, ეს პასიბა რა. ბიჭო, დაიწყე შენ სარგინა სიარული? მე რა პონჩი შეჩე. რავი, ეს პოეზია რაღაცა წაყლებები ხო გაგხო? ოიდი ნახოი, კაი რა. კაი, კაი, კარგად. ვა. პრემიერს ვახლავ. როგორ ხარ ბიჭო? რავი, აბა. რასופელობაც მოაწყეთ კალაქში კრუგუმბებო, მაეგრე ვარ მე. შენი ნახვა მინდა. დავაი მე. ლეპურში არ გინდა? არა, არა, სადმე სხვაგან. ოიცი დაიწყებენ მე. ბიჭო, უბნელებთან ერთად უბანში. არამეული ციხით მარო ჩამო, ვინრა უნდა დაიწყო შეშემ, ან არ მოუტყან ყოველას კარგის ტრაკიმე. ო, კარგი, კარგი. დაგი მესეჯებს ჩემი მდივანი რა მოკლეთ მისამართს. კაი. ბავშვები რაც უნდა ეკცევენ, ისე ვიქცევით ჩვენ ხა. ჩვენ თუ შეიძლება. შე სიგარეტაც ხوار ეცემი ჩუმჩუმა. არა. არა კი არა ვეღარ. რატო? შეგძულდა? მახჩობს. ნახე სტატია რო ჩაგიგდე? არა. არ მიახ. რატო არ ნახე? შენ ჩემი წოლი ვიყავ. ისიც რო რაღაც ოპტიმიზმურ სტატიებს მიგდებს. ო. ანუ ოპტიმიზმზე უარს ამბობთ? და რა? რა? უბრალოდ ჩამოთ ნაღნი და არ დავიწუწოთ. ში რატო არ ხარ? დავარქვი. კეპისთვის ადგილს უძებდით და ამისთვის დაკვეთილებს აცდენ? აუ, მე ვთხოვე ბოდიში. რომელ დაკვეთილს აცდეთ? ჩვენ ფიზიკას და ნიცა ქართულს. კაი, წადი სახლში. მაგაზე მე ვილაპარაკოთ. რატო იცინოდა?
დედა ჩემს ნათესავია. კაი, წავედით. არ დაუბრაზდები. თანდახან სკოლის გაცდენა არაა პრობლემა. მე ტყუილებზე ვბრაზდები. ეხო. ახლა შენზე მკითხავს კიდე რა. და მე რა? არაფერი. მე როგორ აღიხსნა ახლა? მე რა უნდა მიხსნა? არ მისმის? მაშინ მეუბნები მე რა. რაი? ბოდი. ის კაცი ვინ არისო? ო. ატეკი, ატეკი. მორჩა სეინა. ვაკის მუზეუმთან დაკავშირებით კომენტარს გააკეთებს კულტურის მინისტრი ქალბატონი ირინა კუპრავა. ქალბატონო ირინა, რას ფიქრობთ ამ იდეაზე? ეს არის ძალიან კარგი იდეა, ძალიან კარგი ინიციატივა. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ გოგოებისგან მე გულისხმობ ჩვენს ელიტას. ხშირად მოდის ძალიან სუფთა და ხვეწილი და ნათელი იდეები. და ძალიან მიხარია, რომ ეს იქნება ერთ. მე რა უღმერთოდ ბოდავს ეს ქალი რა. ეს არ არის კარგი ქალი? ციკო, შეიძლება კარგი ქალია და ღირსეული დედა, მაგრამ სრულ ბოდვაში. არა და არა, აი რაში მჭირდება ამი შეკება და მხარდაჭერა. პირიქით, უნდა გააპროტესტოს, თორე იტყვიან რომ თავრობას უეტენებით. პირიქით იტყვიან რომ თავრობა გეტენებათ. აი მომსიკო. ისე გამაშტერა ამ კეკემ, რომ ვეღარაფერს ვეღარ ვაფასებ ობიექტურად, გესმის? ოლეკა, რაშვები? აბა მიხვდი. ხადა მეც მაგაზე გირეკავ, მოკლედ, ბაქარმა მიაგნო ვიღაც ქალს, რომელსაც ადრე უყიდია ნათალი კოჩხენკელის ბეჭედი. ხადა ეს ქალი ქუთაისში ცხოვრობს და ბაქარიკამ თუგნად გამოვისყიდიო. მაიცა, ნათალი კოჩხენკელის ბეჭედი ქუთაისში რა გზებით მოხდა? 90-იანებში გაუყიდია. აი მე, ესე იგი, საწყალი ნათალიკო, ყველა რო დაუხოცეს და დეპრესიაში რო იყო, მივიდა ეს ქალი და გამოვისყიდა ეტყობა ყველაფერი. ხო, ლეკუნა, მე თვითონ გამოვისყიდი მაგ ბეჭედს, რა შაგუს ვეტყვი, რაში მჭირდება ეხა ბაქარა, ნო? არა, ეს ბეჭედი თუ გვინდა, ბაქარი გამოვისყიდის და შემოწერავს მუზეუმს. ლეკუნა, ძალიან დიდი მადლობა, აი უსაზღროდ და უსაბაჟოდ ცაკალელი და კეთილია ბაქარა რა. მაგრამ აი მომისმინე, ჯერ ზესტაფონელმა შეისყიდა. მერე ქუთაისელმა თუ ხარაგაულელმა თუ საიდანა ეს ბაქარა, იმან გამოისყიდა. თუ მაჩ რა და შავლეგო გამოისყიდი. ეს ბარემ. მაგრამ მაინც ძალიან დიდი მადლობა რომ იპოვა. კაი ვეტყვი. ხო და თან ნათალიკო ხო იცი აღარ არის ცოცხალი და ნათალიკოს სახელს დავაწერ რა. კაი. რა გაუხარდა? დიდი მადლობა. მაშინ გამოვისყიდი. შავლეკო გამოისყიდეს. რატო? მეტრო თუ გამოსყიდვა, ვაკელმა უნდა გამოისყიდოს. ერთო ჩემო რა დებილები არიან რა. ის არიან რას ნიშნავს? შენ არ ხარ. ორგანიზებული შეკრება დაიწყო ჩემზე. მართლადო? არ მოხდრია თვალში გადაცემები, ინტერნეტი, ტელევიზია? არა, მე ხო ის ყველაზე მგიდიათ. პოლიტიკა, ტელევიზია, ინფორმაცია და მთელი ეს გოიმური დუჟენია. მოკლედ ძალიან მაგარი შავი კამპანია ამიგოროს. თან ვიღაცები დამეკავშირდნენ, ვაკე ჩარიჩობს. მე? არა, კონკრეტულად ჩვენ არა, მაგრამ აბა ვაკე ჩარიჩობს მაგას ნიშნავს. არა, ვიფიქრე იქნებ იცის თქვენაც. აი ეს რას მეუბნები ახლა ვერ გავიგეთო, რომ ჩვენ შენ კრისულად ძირს გითხრით? არა, რა არა, თო მაგას მეუბნები, აბა რას მეუბნები?
ხო რა ვიცი, აბატეერა. რომის ვინ ერთსამს? ჩვენ ვინმე თუ არ გვევასება, პირდაპირ ვთყავთ რა. და შეიძლება პონჩვენა დაგარწყეთ ერთი ამიხსი. ზანავირე, ყოლას ენა მოაქვს ყოლა რაღაცა სამბობს. მოკლედ მეპატიება რა, არ ვიცი რა გავაკეთო და ვისვენ თუ. მოდი დაიკიდე რა. და შენსაც მიეწეკი. მაგას კი ვაკეთებ. და ჩვენი მედის კონდეს. ციგარი. ვიღაცა სოფლელების გადასაგდები პრემიერი ჩვენ არ ყავს რა. თუ გადასაგდები იქნება, გადაგაგდებთ ჩვენ. აა. დაგვიშკდა გულები. რატო? მოდუდინით. უსაფრთხოებას კარგად იცავთ? ვუიმე, მოსაც შეშურდება ისე ვიცავ. ვიცავთ, აბა როგორ? სამჯერ გავიარე მაგის ტრენინგი. მე ნუ მიყვებით ახლა ეს ტრენინგებზე მყავხართ გაშვებული. მოხდა რამე? კი. დღეს მე გარკვეულმა პირებმა მკითხეს, შემთხვევით მე ხომ არ წამოვიწყე პრემიერის გაშავების კამპანია. კაი რა. ვინ კაცო? არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ალბათ ყველას მაგას კითხავდნენ ხო იცით? არ ვიცი. ერთი რამ კი ვიცი. კარგად. თუ გავიგე რომ ჩემს დავალებას ვინმე სადმე აყრანტალებს ჯოჯოხეთს ნახავს საკუთარი თვალით. სკოლას ხშირად აცდენ? ასო. იქნებ შემომხედრო გელაპარაკე. აი ესე დაადებ თავს შენს გოგოებთან ერთად და დადიხარ და სეირნოთ. ეს კაცი ვინი? ქიმიაზე გავიცანი და მეგობრობთ. შენ მეგობარია? ხო. მამას მეგობარიც არის. არა, მხოლოდ ჩემი. იცნობს მამა? არა, რა ხდება ტასო, დაკითხვა? არა, უბრალოდ მაინტერესებს. არ შეიძლება მაინტერესებდეს ვიღაც კაცთან ერთად რო პარკში ეჯექი. დრო ვიჯექი რა? მეგობარია რატო მალო მეგობარს? რატო არ მოყავს სახში? მე ხომ მომყავს ნიცაც, ბარბარეც. არ მომყავს, არ მომყავს იმიტომ რომ ადამიანს ერიდება. ერიდება სხვებთან, თქვენთან. თქვენთან კი არა, ზოგადად ჯანმრთელ ადამიანებთან იმაზე ლაპარაკი, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ ხოლმე. და მე რატო არ მელაპარაკები მაგაზე? რაზე? რაზე და სულ გეუბნები ხომ მოდი და მომიყევი რაც გინდა. ვერ გავიგეხ, აქეთ გადმოდიხარ შეტევაზე? იმის მაგივრად რომ შენ პასუხი აგო შენს გაცდენებზე, ეხა მე მომიწვე დაკითხვა. სკოლის გაცდენ და საყვარლის ყველა ერთ და იგივე არ არის. ხო, კუსკუნა იქნება.
გამისკდა, კეკე, როგორ შემოშლიგი? ხო, აი, ძალიან ბედნიერი ვარ. აი, ჰიპსტერა პოზიტივა გოგოები რო არიან, ისეთი ბედნიერი? არა, ნახე რა მოვიტანე. ეს რა არის? ხო, მაგარია. უძალიანესად. ძალიან ძველია, ხო, რაღაცა შმორისუნი აქვს. ვიცოდი, ვიცოდი, რა ძალიან მაგეწონებოდა. მუზეუმისთვის არის? ხო, ეს არის ვაკეში აშენებული სულ პირველი სახლის, სულ პირველი შპალერის ნაგლეჯი. და ვისია? კიცი ჩხეიძის დიდი ბაბუის. შენ საიდან გაქვს? კიცის ძმას ვუყვარდი და... ვიცი მე ეგ ბიჭი, პუსკუნაც უყვარდა, მერე მანჩო, მერე ლეკა ორი წელი, მერე ჩემზე რო გადმოვიდა ცუგის ვაცემინე და იჯდა თავისთვის სამი წელი ჩუმად, მერე ისე არ არის ცუდი ბიჭი. ხო და მაგან მომცა, ზამთხოვე. საყვარლობა ან რამე გოიმობა ხო არ შემოგთავაზა? არა, მომყიდა, პროსტო ძალიან იაფად. დიდი სიყვარული მინიმუმ 30%-იან ფასდაკლებას მაინც გაგაკეთებინებს ყველა ნივთზე. ხო მაგარია. ძალიან, ამას ნამდვილად დავდებ მუზეუმში, მოდი გაკოცო. მომეცი, მომეცი. არა, რანაირი სიძველის და შმორისუნი აქ, მართლა მეტირება, ნუ. ბზიკო, წაიღე საცავში, წაიღე, ფრთხილად. კეკუნა, სად ეხლა, აი ეს ტუფლაკები და სად ეს შპალერის ნაგლეჯი, თქვი რა. საიდან იცით, თუ თქვენ იცით? არ ვიცი. მეტყობა უშიშროება თავის პანჩი გავიდა მაგის ხეს. აქ ისეთი დიდი აჯაბსანდალი დატრიალდა. რა აჯაბსანდალი გაცი? ვინმის რას ეუბნება, ვინმის რას უმალავს? აჯაბსანდალის ნაირი დაწყობილი საჭველი მეორე არ არსებობს. ხო, მაგრამ ასე არაფერი გამოვა. ფატმანი რომ ეჭვის ქვეშ იქნებოდა. შენც და ტოტოც რა თუნდა ახლა მას ლაბარაკი? ხო, ვიცი. მაგრამ მე თუ გაკეთებული სიკეთისთვის ბოროტები დავისჯები, ტერს დააავს ისეც ვიზამ. რა სიმუქრები შეგაიგაც? ჯერ ერთი შენი მოვალეობაა პრემიერს ემსახურ. დამიჯერე და გიფასდები. მერე მეორე მე თვითონ არ ვიცი რა ხდება. თავრობა თვითონ გავიდა ფატმანზე, ხომ თურქმენეთის აგენტია. თურქმენეთისა და ტაჯიკეთის. აი მე როგორ მძულს ე ქალი, როგორ მძულს. არც თვითონ გიჟდება? ხო და შენ არი ნერვიულო. კაი ბატონო. ხო მართლა შენი ჰოლდინგის დაფინანსების საკითხი დავაყენე. მართლა? დიდი მადლობა. ოღონდ ეგ ყოველგვარი ხაზგასმის გარეშე უნდა ვქნათ, თორე ფატმანი ეგრევე იეჭვებს. ხო და უგანარიცხვით გავაფორმებ. ორითვის წინ ჯობია. კი ბატონო. კარგად.
რა გჭირს მანდ? არაფერი არ მჭირს. რას ხვი არაფერი რა გჭირს გას? მე წვითელ არ მეუნება. როგორ არის? სიცხე აქ და არ ვაძალებ ჭამას ამან და არაფერი. ამას რა ჭირს ნინა? არაფერი, გავარკვევით ჩვენ. არა გავარკვევით. რა ხდება? გამაგებინეთ. ჭამე რა და? არა ნინა, მე შევჭამ. შევჭამ, მაგრამ აშკარად ვიღაცა ვაწყენინა, ხო? მე ვაწყენინა. სკოლა გაათმინა და ვეჩხუბე. და ამას მალავს? ხო, არ არის დასამალი შატალო? აი მე რეგრეში გაქ ნერვები ხოლმე. ჩაგუ შენ რაღაცა გაიხასიაზე ხარ დღეს რა იმ აი მე ხო ცოტა ფინალში გავედი და არ მჯერა ხო ჩავლეკო მომისმინე ნათელი კოჩხენკელის აი უინტელიგენტესი ქალის ბეჭედი აქ ვიღაცა ღორქალს ხუთაიში და გამოვისყიდოთ რა ბაზარი არა აი როგორ კაცებს ვგიშდებით შავლეკო ჩემნაირს აი რატო იცი შენაირზე აბა როგორზე უნდა გიშდებოდე შენ შიქ ხო არა გაქვს და აი რა ღირს, ხო არ დაგვიკლებენ, სეილს ხო არ დაველოდოთ, სხვა მაღაზიაში ხო არ ვნახოთ, ეგეთი კითხები ნიტოშტო რო არ დაუსვამთ. თავშიც კი არ გაუვლიათ არასდროს. და რა ღირს? აუ შაგუ. Mm-hmm.